მოკლედ მე მაქვს შენთან შეთავაზება, მაგრამ სანამ უშუალო შეთავაზებაზე გადავალ, პატარა შესავალი. მოკლედ ხშირად მეუბნებიან გამომწერები, რომ ეს ნივთი განიხილე, ეს ნივთი განიხილე და კი ბატონო, ძალიან დიდი სიამოვნებით, მაგრამ მე ნივთებს განსახილველად არც ერთი მაღაზია არ მაძლევს გასაგები მიზეზების გამო და სავარაუდოდ არც არასოდეს არ მომცემენ. შეიძლება ჩემი ტყიდვა, მაგრამ ეს ვარიანტი მე დიდად არ მომწონს, იმიტომ რომ თანხებს კარგავ და ნუ ჩემგან ჩემი მიზეზების გამო არ არის ეს გამართლებული. მაგალითად, Poco M3 Pro 5G განხილვისთვის ვიყიდე 650 ლარად და 3 კვირის შემდეგ 500 ლარად გავყიდე, იმიტომ რომ ნუ უფრო ძვირად არ გაიყიდა. ხოდა, მე მაქვს შენთან ესეთი შეთავაზება. შეიძლება გავაკეთოთ დონაცია, დადონატებული თანხით მე ვიყიდი ნივთს, განვიხილავ და განხილვის შემდეგ რა ხდება? მე არ მინდა თქვენ ხარჯზე ცხოვრება და ამ ნივთს შემთხვევით არ დავიტოვებ. მე ამ ნივთს გავყიდი და მიღებულ თანხას გავათამაშებ და ნაკარი სამი მომენტი. პირველი, რა თქმა უნდა, ეს გათამაშება იქნება ისე, რომ არავის არ შეეპაროს ეჭვი, რომ რაღაც ჩაწყობის მაგვარი იყო. მეორე ვარიანტი, გათამაშებაში მონაწილეობას მიიღებენ მხოლოდ ის ადამიანები, ვინც დაადონატა და მესამე მომენტი, ჩემი აზრით, სამართლიანი არ იქნება, რომ მაგალითად 1000 ლარიანი ნივთისგან რაღაც მთელი თანხა ერთმა ადამიანმა წაიღოს, თორსა შეიძლება 1000 ადამიანს კონდეს თითოეული დადონატებული, ამიტომ ფიქრობ ეს ბიუჯეტი რაც გამოვა, გადავანაწილო რამდენიმე ადამიანზე, მაგალითად 1000 ლარიანი ნივთის შემთხვევაში, რომ იყოს პირობითად 20 გამარჯვებული, რომლებიც 50-50 ლარიან ნივთებს წაიღებენ. მოკლედ ესეთი აზრი მაქვს, ესეთი იდეა მაქვს, რას ფიქრობთ თქვენ ამ ყველაფერზე? შეგიძლიათ დაწერო კომენტარებში და community-ში დავდებ გამოკითხვასაც და ნამ გამოკითხვაზე უპასუხე რეალური პასუხი, იმისთვის რომ ნუ რაღაც არასწორი მოლოდინები და პროგნოზები არ შევიქნა მე ჩემთვის და თუ ამ ექსპერიმენტმა გაამართლა, ну, პირველ შემთხვევაში, ანუ თუ შევატყვე, რომ ბევრი ადამიანია დაინტერესებული და დამდონატებელი, ესეთ შემთხვევაში, ну, პირველ ჯერზე ალბათ მაინც საბანკო გადარიცხვით ან რაღაც ეგეთით უნდა გამოვიდეთ ფონს, მაგრამ თუ ეს ექსპერიმენტი წარმატებით დასრულდა, პირველ შემთხვევაში ყველას ყველაფერი მოგვეწონა, მაშინ გავაკეთებ საიცაც, საიდანაც კომფორტულად შეძლებ დონაციის გაკეთებას და არ მოგვიწევს ეს ბარათზე გადარიცხვა ანგარიშიდან ანგარიზიან რაღაც ეს სულელური დონაციის სისტემები, რომლებსაც საკომისიო სახით 15-20% მიაქვს და ამას კიდე ზემოდან ემატება მერე რაღაც რუბლის ან დოლარის ლარჩი კონვერტაციის საკომისიოები. მოკლედ, თქვენი დადონატებული ფული თუ ამ ექსპერიმენტმა ნორმალურად გაამართლა, არ დაიკარგება და მოკლედ საიტს გავაკეთებ ისე, რომ მაქსიმუმ 1% წაიღოს ამ გადარიცხვის საკომისიო. რა ვიცი, რას ფიქრობთ ამ ყველაფერზე? გამოვა თუ არა, არის თუ არა კარგი და რა შეიძლება მომავალ ვიდეოს, მომავალ ვიდეო იქნება ელექტრონიკის ვიდეო განხილვის განხილვა და ზოგადად თუ ამ სისტემამ გაამართლა, რომელიც ახლა შემოგთავაზეთ და ну, იმუშავა ესეთ შემთხვევაში, ეს იმის საშუალებასაც მოგცემს, რომ განხილოს განხილვა იყოს უფრო მრავალფეროვანი, უფრო სასარგებლო შემეცნებითი და იუმორისტულიც. მოკლედ, ველოდები თქვენს გაუბრუნდებას კომენტარებში და community-ში. ჩვენ ერთმანეთს მომავალ ვიდეოში შევხვდებით.